მაგამთიან აჭარაში გენდერულ პრობლემებსა და ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევებზე სასაუბროდ პირდაპირ ეთერში ორგანიზაცია მეჯლისის თავმჯდომარე მარკელა ჩხაიძე მოვიწვიეთ. მოგესალმებით, ქალბატონო მარკელა, დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით. გამარჯობა, მე პირველ რიგში ბავშვთა უფლებებზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, თუ იქ ოჯახური ძალადობა ან რაიმე ოჯახური კონფლიქტები არ გვაქვს. განსაკუთრებით უფრო მეტია, რა თქმა უნდა, მაღალმთიანეთში, იმიტომ რომ ნაკლებად ჩანს ფაქტობრივად, იმიტომ რომ ეგ თუნდაც ტრადიციებიდან გამომდინარე წეშეულებებიდან იქ მორიდების ფაქტორი და ასე შემდეგ უამრავი ფაქტორი არსებობს ქალისთვის, რომ მან დამალოსოს ყველაფერი აქედან გამომდინარე საზოგადოებისთვის ცნობილი არ არის და იმალება. სახალხო დამცველის ბიულეტენში სწორედ ეს არის აღნიშნული, რომ მაღალმთიან რეგიონებში ქალთა მიმართ ძალადობის საკითხი დღემდე ტაბუდადებულ თემად რჩება. შესაბამისად ზუსტი მონაცემების შეგროვება და შემდგომი დაგეგმილი რეაგირება ჭირს ალბათ ამ მონაცემების არქონიდან გამომდინარე, მაგრამ თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია უშუალოდ ურთიერთობაშია ამ ადამიანებთან, უშუალოდ გაქვთ ინფორმაცია იმ ქალბატონებისაგან, რომლებიც გამხდარან ძალადობის მსხვერპლი. ძირითადად რა მიზეზები იწვევს ამ ყველაფერს და როგორი არის მათი დამოკიდებულება მას შემდეგ, რაც თქვენთან უკვე კონსულტაციას გაივლიან? დიახ, ისინი მოდიან ჩვენთან კონსულტაციაზე, მაგრამ მოდიან სანამ საუბარს იწყებენ, პირდაპირ თხოვენ, ითხოვენ, რომ ჩვენ მათ მიიღონ მხოლოდ დახმარება სიტყვიერი და ეს არ მოხდეს განყოფილებაში, სადმე საჯაროდ არ გახდეს ცნობილი მათი ოჯახის და მათი ხელგვარის გაჟღერება. ეს გამომდინარეა იქიდან, თუნდაც უკვე განქორწინებული ქმარი ისე ძალადობს, ისე თავის ფლობელობაში მყოფი მაპატიეთ, ასე ნივთად წარმოუდგენია ზუსტად უმეტესობას, კვლავ ძალადობენ მათზე, რომ მათ არ აქვთ თქმის უფლება. ისინი მიდიან კიდეც უამრავ ოჯახს, მას არ აქვს უფლება შექმნას ოჯახი უმეტესობას, გვაქვს რეალური ფაქტებია მისი, თორა და თვით ოჯახი მოგეხსენებათ, მაღალმთიანეთი ისევ ტრადიციებზია შემორჩენილი, ძველ ტრადიციებზე, რომ ოჯახში მობრუნებული ქალი არ უნდა იყოს, ეს ქალი მარტო არ უნდა იყოს და ის ქმართ პატრონს მაპატიეთ, ბრწყალებში ვიტყვი ამ სიტყვას, პატრონს უნდა ჩააბარონ და ანგრიოს ქალს არც კი ეკითხებიან, როგორც კი მთავრდება ეგ ოჯახში კონფლიქტული სიტუაცია განქორწინებით, აუცილებლად ხთის ოჯახი, რომ რა თქმა უნდა, თუ ამამდე მიდის საქმე უკვე, რომ ის ასწრაფოდ დააქორწინონ. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება ეს პიროვნება, რამდენად შეეფერება მთავარია ოჯახის ქორწინების შემთხვევაშიც გადაწყვეტილების მიმღებია ოჯახი თვითონ ქალბატონი, რა თქმა უნდა, და ის ისევ ძალადობის მსხვერპლია, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი მანდამაინც ჩვენ დაშავებული და დაზიანებული სახეები ვნახოთ და ნაცემი ადამიანები ვნახოთ. ისინი ძალადობა შეიძლება ჩაითვალოს ის ფსიქოლოგიური ზეწოლად, რასაც ქალბატონი განიცდის იმის გამო, რომ არ აქვს აზრის გამოხატვა. ემატება კიდევ ის, რომ აი ბავშვების ფსიქოლოგიური ზეწოლა ძალადობით, აი ზუსტად ეგ მიდის, რომ ბავშვები უკვე ხდებიან მათთვის არასასურველ გარემოში და ბავშვის აღზრდა, განვითარებას და ერუდირებას აუცილებლად ის გარემო სჭირდება, რომელსაც ჯანსაღი ოჯახი ქვია. როგორ რაში გესახებათ, ქალბატონ მარკელა, თქვენ გამოსავალი რაში ხედავთ? რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევებმა იკლოს და შესაბამისად იკლოს ბავშვებზე ძალადობამაც, იმიტომ რომ შესაძლოა ბავშვი პირდაპირ არ იყოს ძალადობის მსხვერპლი, თუმცა ეს ფსიქოლოგიური გარემო, რაც არსებობს მის ირგვლივ, ეს ავტომატურად მასზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენს. რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, იგივე არასამთავრობო სექტორის მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, რომ ასეთი შემთხვევები შემცირდეს? ჩემო კარგო, არანაირი განცხადება და აი უბრალოდ წიგნებიდან და აი ლექსიკონიდან ამოღებული სიტყვები ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ. ამასთვის საჭიროა აქტიური მუშაობა. თვითონ ოჯახს ჩვენ ვერ ვასწავლით, როგორ უნდა იცხოვრონ და როგორ არ უნდა გახდნენ ძალადობის მსხვერპლი. ეს ცოტა სხვა თემა და ინდივიდუალურიც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ოჯახები უნდა მივიდნენ, საზოგადოებამ უნდა მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ ქალი, რომელიც ცხოვრდება თუნდაც თავისი სიყვარული და თავისი ნებით, ეს არნიშნავს იმას, რომ იმან თუ შემდგომი ცხოვრება ვერ აწყო, ისე და მარ მოხდა მათი ურთიერთშეგუება და მამაკაცი შეიძლება არ იყო უყვარდე შეიძლება ცოლი, მაგრამ ის იყოს მოძალადე, გვყავს ამის უამრავი მაგალითები, გვაქვს ამის. ამიტომ ოჯახმა არ უნდა შეზღუდოს, მე დედმამის ოჯახს გულისხმობ, ქალისა რა თქმა უნდა, რომ ის ქმარს გაშორდეს. რახან იქ გვარი რა სიტყვის ზემომთიანეთში განსაკუთრებით, რომ ეს უნდა გადაწყვიტოს არა ოჯახმა, არამედ გვარის უფროსმა ეს საკითხი, რომ წამოვიდეს თუ არა. მე მაქ მაგალითად ამ წუთა შემთხვევა მამა თანახმა იყო და მეუბნებდა, მე რა ვქნა, ვერ შველი, გვარის უფროსი ასე წყვიტავს საქმეს. გვარის უფროსი
უფროსმა, უფროსმა ბიძია მამამისის უფროსმა ძმამ გადაუწყვიტა რომ ის კი ბატონო მაღალთიანეთში არსებულ კი განაცვალე როგორ არა ძალადობდა მოხდა დანიშნა ამ გოგოსი და როგორც კი სკოლა დაამთავრა მას არ მიცეს სწავლის გაგრძელების საშუალება გაათხო ის იმ წუთასვე ეს გოგო ყავს სამი შვილი სხვა დანარჩენ ინფორმაციას მაპატიეთ მაგრამ ვერ მოგაწოდებ ეს პიროვნება ეგ ცოტა ისეთი მოძალადე დარჩა ეს პიროვნება კიდეც სვამს კიდეც ხელთან შეეხო რამდენჯერმე ამ ქალბატონს ჩვენთვის რაც გახდა ცნობილი და თვითონ ამ ქალბატონმა მოგმართა თქვენ დახმარებისთვის ამ ქალბატონის დამომართა ქალბატონის წერილი ჩამოიტანა ჩვენთან მოვიდა მაგრამ როცა მე მოვახვედრი ამ ქალ მოვახდინი ამ ქალთან ტელეფონით საუბარი მე არავსულ ვარ იქ იმიტომ რომ მან არ მომცა მის საშუალება რომ მას ვარესად მარისი პრობლემები შეექნებოდა უკვე ორთავე ოჯახიდან მან ასეთი რაღაცა განვიცხადა რომ მა თვითონ მართალია დანიშნეს და გაყვე მაგრამ მას სკოლის პერიოდში უყვარდა ეს ბიჭი და ოჯახმა რახან რამდენჯერმე შენიშნენ ისინი რომ ერთად მიდიოდნენ სკოლაში ამის გამო იძულებული გახადა რომ შემდეგ გაყოლოდა და როცა ოჯახში მე გამოჩნდა ძალადობის ფაქტი მიუხედავად იმისა რომ მათ უკვე სამი შვილი ყავთ და იძულებული გახდა დედისთვის გაემხილა ის ყველაფერი რომ ის ოჯახის დანგრევას აპირებდა და წამოსვლას ის ბიძიამ თემის უფროსმა გვარის უფროსმა შეუზღუდა წამოსვლის უფლება მას დაიბარეს ბიჭი მოლაპარაკება გააკეთეს როგორც მან ამიხსნა ოჯახში მას მიცემული ქვა და 20 დღის განმავლობაში თუ ეს ბიჭი ისევ დაარტყამს ხელს მაპატიეთ ციტირებას ვაკეთებ სიტყვებისას მაშინ ამ გოგოს წამოიყვანებენ სახლში და უკვე შერჩეულიყავთ ოჯახი სადაც ეს ქალი უნდა გაათხოვოს აი რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში ძალადობის მსხვერპლმა თუ კი მის ნაცვლად იღებენ გადაწყვეტილებას რომ ის დაოჯახდეს მის ნაცვლად იღებენ გადაწყვეტილებას როდის გაშორდეს და ვის გაყვეს რას შეიძლება გააკეთოს ამ ადამიანს? მაგის მაგალითიც ვთქვათ, თი დაეხმარება ასეთ ადამიანს. ჩვენი ორგანიზაცია გარდა კონსულტაციის ამ შემთხვევაში ვერანაირად ვერ ვეხმარებით და გარდა იმისა, რომ თუ რაიმეს მივაწოდებთ ან ტანსაცმელს ან რამეს ქვენ მოქმედებასაც ეწევიან, რა თქმა უნდა, ორგანიზაციის წევრებს და ყველა კეთილი ადამიანები და ჩვენ Facebook-ის საშუალებით ვაკეთებთ განცხადებას და მოდი. სახელმწიფოს რომ უფრო ძლიერი და გამართული ინსტიტუტი ჰქონდეს ან სქემა შემუშავებული ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანების უფლებების და ცოტა უფრო მარტივი გახდებოდა. იმიტომ რომ თუ კი ადამიანს ძალადობის მსხვერპლს ექნება გარანტია იმისა რომ მას შემდეგ რაც ის გაამხელს ყველაფერს რაც ხდება მის ოჯახში და შემდეგ მას კიდევ უფრო მძიმედ ფიზიკურად არ გაუსწორდებიან, შესაძლოა ის ხმამაღლა გამოვიდეს და მოყვეს თავისი პრობლემის შესახებ, მაგრამ რადგანაც არა აქვს ეს დაუცველობის განცდა კვლავ რჩება, შესაბამისად ამიტომაც არ ამბობს შესაძლოა. დიახ, მაგის უამრავი მაგალითები გვაქვს. ერთადერთი გამოსავალი ის არის რომ იწერება დამცავი ორდერი, სანამ ორდერი ის რომ გაიგო მოძალადემ ხმარმა თუ ყოფილმა ხმარმაც იგივე მაგალითი ები გვაქვს რომ ის პოლიციაში იყო მისულდა მასზე დამცავი ორდერია სანამ პოლიცია მოვიდა ის ხალი მეორედ მაპატიეთ მაგრამ უკვე ნაცემი იყო აქედან გამომდინარე როცა მოქალაქე მომართავს უფრო მეტი უნდა მოხდეს კანონში რაღაც გარკვეული დოზირება ცვლილება იმისა რომ ხალი უნდა იყოს დაცული ჩვენ თუ ვაღიარებთ იმას მე ხშირად ვამბობ რომ ხალი არის სუსტი არსება ხალი მხოლოდ იმისთვის რომ ოჯახში შემოტანი გახდეს მაპატიეთ მაგრამ უმეტესი ოჯახისთვის დღეს 100 არის თურქეთში გადახვეწილი ქალების მაგალითზე და ათასნაირი უბედურება ტანჯვას ატანა უწევთ ქალს უფრო მეტი ყურადღება უნდა მიმაქციოთ რომ უფრო მეტად იყოს დაცული და მისი ერთი განცხადება უკვე განგაშე ზარს უნდა სცემდეს მთელი ქვეყნისთვის. რაც შეეხება მონაცემს რომელიც დღეს თქვენ გაქვთ მაღალმთიანეთში და გაქვთ მაგალითად ბათუმში როგორი პროპორციული დასკვნის გაკეთება შეიძლება როგორი არის მაჩვენებელი იმ რაოდენობის ძალადობის მსხვერპლთა მაღალმთიანეთში და ბათუმში მე გეტყვით მე კონკრეტულად წტომა ეს კონკრეტული ადამიანები თუ მოვლენ და ახლობლებით თორემ მე არ მიწევს რაიონში მომართველობიდან გამომდინარე. იგი ნაცვალი ორგანიზაციიდან მომართველობის უსტად მაგას გეუბნებით რომ მე წარმომადგენელი არ მყავს მაღალმთიანეთში, ამდენად რამდენადაც ახერხებენ და საშუალო პირი საშუალებით ნატლებია წტომა ჩვენთან შედარებით, მაგრამ დიდი განსხვავება რომ თქვა რომ აი მაღალმთიანეთში არის მხოლოდ ძალადობა და ქალაქში ეს არ აღინიშნება, არ არსებული იქნება და არასწორი იქნება. ქალაქში ცხდება მეტნაკლებად, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ, აი დღეს ანამ თქვენ წამოვიდოდი მოქალაქე ზუსტად ძალადობის ფარული მეჯდა ალბათ მიგვისმენს ახლა და გებულობს ამ ჩემს საუბარს და მას შევეკითხე რომ აი ახლა ამ წუთას მესაუბრენ მაგაზე შე რა სიტყვით გაი მოკლედ მითხარი მეთქი და აი როცა მცემდაო მე შვილი პატარა მყავდაო დედას რომ უთხარიო შენი გადაწყვეტილი ნაბიჯი იყო აი მის სიტყვებს გეუბნები ზუსტად შენი გადაწყვეტილი ნაბიჯი იყო და როგორც გინდა აიტანე ოჯახს ნურში არცხინო ესე იგი ქალი თუ მოძალადე ქმრის ხელში აღმოჩნდება და ის ქმარს გაშვებდება უკვე მოძალადეს
მოძალა ისა ოჯახის შერწყენა თეთრება მას და განქორწინების შემთხვევაში მას არ აქვს უკვე აღარ აქვს თავისი პირადი უფლება აღარ გააჩნია მას ესე იგი ადამიანის უფლებები უკვე ილახება იმ დღიდან როცა მას უკვე ოჯახზე არამხოლოდ მოძალა ეკმარი ძარმაშვება არამედ ოჯახიც აღხდენს ზემოქმედას რომ მას უკვე აღარ აქვს მეორე შექმნის ოჯახი თუ ოჯახს არ აქვს ამისურველი ოჯახს მშობლებს გულისხმობ თუ არადა ეკმარი უკვე ყოფილი ეკმარი გაუსაზღვრავს რომ შენი არ წახვედი არ წამოხვედი არავის არ შეხვდე რას ქვია ოჯახში და უამრავ ჩვენ მაგისი ფანკლელობის ფაქტებიც გვაქვს უამრავ თუმც საბედნიეროდ ბათუმში არ დაფიქსირებულა მაგრამ ზუსტად მაგის გამო რომ მე 1000-ნაირ გამის ამბობენ რომ გაშორებულია წასულია იმის გამო რომ იქ ოჯახი ვერ აიწყო და სხვა ოჯახის შექმნის საშუალებას აღარ აძლევენ ზუსტად ეს მოძრაობა ყოფილი ხრები. ყველაფერი თუ ახლა ეს მომავალში ამ ფონიდან გამომდინარე მაღალმთიან აჭარაში წარმომადგენლობა გახსნათ. დიდი სიამოვნებით ვაპირებთ მე კიდევ უკეთესაც გეტყვით ჩვენ თურქეთში გვყავს წარმომადგენელი გაგზავნილი არაოფიციალურად იმიტომ რომ მუშაობს და უბრალოდ ურთიერთშეთანხმების საფუძველზე რომელიც იქედან გვაწვდის მასალებზე ჩვენ ვაპირებთ დოკუმენტური ფილმის გაკეთებას ამ ყველაფერთან დაკავშირებით ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მარკელა წარმატებებს გისურვებთ მადლობა თქვენ ძალიან მაყურებელს შევახსენებ მარკელა ჩხაიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს